წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც მრავალშვილიანია, ახალგაზრდა დაქორწინდა, მრავალშვილიანია, მისი შვილების ახლად თქვა 12 შვილი ყავს, მისი შვილების ახალგაზრდობაში დაქორწინდნენ, იმათაც თითო-თითოს 12-10 შვილი შეეძინათ, ეს ახალგაზრდა, ეს კაცი შეიძლება იყოს სულ 60 წლის, მაგრამ ყავდეს 200-300 შთამომავლობა, რაღაც ესეთი. და უცებ აღუდგენ წინ ამას, რაღაც დიდი ხანი არ უნახიათ თავის ბაბუა, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალია და ახალგაზრდა და ვერ გავუგონ და მოკლა, ნაწამონდან მოკლა. გესმით, ამ ბაბუის სიმწარე ფიზიკური იქნება უბრალოდ? ფიზიკურად ვიღაცა ავაზაკები კლავენ. თუ უფრო მეტი იქნება ის ფსიქოლოგიური და სულიერი სიმწარე, როცა საკუთარი ნაშიერი კლავს. საშინელებაა, რაც მოხდა იერუსალიმში მაშინ. საშინელება და ამას დარდობს, ამას გულობს, ეს არ უნდა. მაგრამ სხვა გზა არ არის. მე რო ღმერთი მოვკალი, მე მოვედი აზზე, მე მივხვდი რომ რა ნაძირალა ყოფილი ვარ, მანამდე ვერ მივხვდი და ამიტომ არის რომ ჯვარცმის შემდგომ გულში ბრაგუნებენ მუშტა მოდია რომ ეს რა ვქენით, რაღაც საშინელება ჩავიდინოთ. აი ეს ესეთია ადამიანი. სანამ ღმერთი არ მოვკალი, ვერ მივხვდი და ნაძირალა ვარ. გესმით? აი ეს მომენტია. და როცა უფალი იქ ადამიანურ ხარეს აჩვენებს რომ ამასილე სასმისი, მე ემორჩილება იქვე და ამით მიჩვენებს რომ თუ ადამიანურ სისუსტეს გამოვავლენ ქრისტიან მეუნება, ჩემი ნებისას ადამიანური ნებაც ხომ აქვს, ისიც კი არ სრულდება, ჩემიც კი არ სრულდება. ქრისტეს ადამიანური ნებაც კი არ შესრულდება, თუ არ დავემორჩილები ღვთის ნებას, გესმით? ჩემი ნება რაღა არის. ან კიდე მოციქულები რეუნებიან იოანე და იაკობი, რომ ერთი შენს მარჯვნივ და ერთი შენს მარცხნივ დავждებით და იოანე ყველაზე ძალიან უყვარდა, იაკობიც უყვარდა, ბუნებრივია. და თან პრინციპი რომ თავგანწირულები უნდა იყოს და მოწამეობრივი აღსასრული ქონდეთ, ისინი კი გვექნება და ეს უფალის დათანხმდა გექნება და მართლაც ესე იყო, მათი ცხოვრება ხო ცეცხლი იყო. და რა შეუნება მე? ვინ დაждდება მარჯვნივ და მარცხნივ განსაზღვრულია საფრთხო განგებულებით. ანუ აქაც ადამიანური ნებით, თუ მე როგორც ადამიანი მიყვარხართ რა, მოვინდომებ არ გამოვა, იმიტომ რომ ღვთისნება არის უპირატესი. და თუ ქრისტესთან ასია შემოგევლეთ, აბა ჩვენ როგორ შეიძლება გქონდეს პრეტენზია რაღაცა ვითხოვო, რაც ღვთისნების საწინააღმდეგოა და ის ახსოვდეს და მე გეტყვით რომ ჩვენი სურვილების და აზრების და სათხოვარების 99 და უფრო მეტი და მეტი რაღაც პროცენტი ღვთისნების საწინააღმდეგოა. რატომ? იმიტომ რომ ღვთისნება არც ვიცით და მაინდა-მაინც არც მოგწონს და არც სიამოვნებს. ამიტომაც ჩვენ ლოცვებს უფალი არ ისმენს. იმიტომ რომ ის მავნებელია ჩვენი მარადიული ხვედრისთვის, იმიტომ რომ ჩვენი სათხოვარი არის რაღაც აი აქედან აქამდე ვხედავთ საკუთარ თავს უკეთეს შემთხვევაში. ნუ აი სადამდე ვხედავ. თუ არ მოუკვდი ამ საღამოს ვიცი რომ თქვათ, ხო, აი რაღაცა ვიცი და დილას წირვალ. არ ვიცით ჩვენ არაფერი. რაღაცა პატარა დიაპაზონში ვხედავთ. ისიც ჩვენი რაღაცა ფანტაზიები. და ღმერთი ხედავს მარადისობაში, აი ღმერთის შებილი რომ უნდა იყოს და ქრისტეს მარჯვნივ რომ უნდა დაждდეს სასუფეველში, იქ ხედავს. და არაფერს არ მისცემს შესაძლებლობას, რომ იქ შენ დაჯდომას ხელი შეეშალოს. თუნდაც შენ ამისათვის აქ ძალიან იტანჯო.